საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ ფოკუსს, მე ნინო მაჭარაშვილი ვარ. საქართველოს ფაქტორი აღარ უნდა არსებობდეს დასავლეთსა და რუსეთს შორის წინააღმდეგობრივ საკითხთა ნუსხაში. ერთი წლის წინ ქართული ოცნება ხელისუფლებაში სწორედ ამ დაპირებით მოვიდა. პრემიერი ივანიშვილისგან ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ დაპირება იმის შესახებ, რომ ის რუსეთთან ურთიერთობის დალაგება შეძლებდა. დღეს მთავრობა იძულებულია საერთაშორისო საზოგადოებისგან მეტი ჩართულობა მოითხოვოს. მცოცავი ოკუპაცია არც შეჩერდა და არც შენელდა. სოფელ დვანში, სადაც რუსი სამხედროები მავთულ ხვართებს ავლებენ, საოკუპაციო ხაზს მიღმა მოყვა ადგილობრივი მოსახლეობის საცხოვრებელი სახლები და მიწები. გაუგებრობა თუ სერიოზული პრობლემა, რატომ ვერ ლაგდება ურთიერთობები რუსეთთან, მიუხედავად საქართველოს სწორი დიპლომატიისა, როგორც ამას თავად მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ. ამ კითხვაზე პასუხის მოსმენა ჩვენ გვსურდა ხელისუფლებისგანაც, თუმცა გადაცემაში მონაწილეობაზე მათ სხვადასხვა მიზეზით კიდევ ერთხელ უარი თქვეს. გადაცემის მეორე ნაწილში საკუთარი სახლებიდან გაგდებული ადამიანების უფლებების შესახებ საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარეს გიორგი ტუღურს ვესაუბრებით. ფოკუსის სტუდიაში კი ჩვენი სტუმარი უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია იქნება. თუმცა მანამდე დღეს ტაბულა დვანში იმყოფებოდა. რა ხდება საოკუპაციო ხაზთან და რას ამბობენ ადგილობრივი მოსახლეები? ამის შესახებ ჟურნალისტი ია პატატიშვილი მოგვიყვება, რომელიც მათ თავად ესაუბრა. ია, გამარჯობა. გამარჯობა, ნინო. ია, ჩვენ ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილი დაპირებებს იძლეოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ის შეძლებდა ურთიერთობის დალაგებას რუსეთთან. ისიც ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილი მალე თანამდებობას დატოვებს, როგორც ის თავად ამბობს. შენ ქონდა საშუალება თავად გენახა რა ხდება საოკუპაციო ხაზთან და რას ამბობს მოსახლეობა? თუ შეგიძლია მოგვიყვე იქ არსებული მდგომარეობის შესახებ. ნინო, ამ დროისთვის სოფელ დვანში სიტუაცია დაძაბულია. საოკუპაციო ხაზს მიღმა ექცევა ადგილობრივ მოსახლეთა სახნავსათესი მიწები, ასევე ბაღვენახები და სამი სახლი. საოკუპაციო ხაზს მიღმა ასევე ხვდება წყლის რეზერვუარი, რომელსაც მოსახლეობა სარწყავად იყენებდა. მართულმხართები ასევე ჩაივლის სოფლის სკოლასთან და მშობლებს ეშინიათ საკუთარი შვილების სკოლებში გაშვების. მოსახლეობა ანგრევს სახლებს, ასევე ჩეხავს ხეებს, რათა შეშად მაინც გამოიყენოს, ასევე კრებს მკვახე ბოსტნეულსა და ხილს შინაური ცხოველების გამოსაკვებად. მოსახლეობა ადეკვატურ რეაგირებასა და დახმარებას ელის ხელისუფლებისგან და განსაკუთრებით ნაწყენი არის რეინტეგრაციის მინისტრზე, პაატა ზაქარიაშვილზე, რომელმაც თქვა, რომ საზღვარი არ გადმოწეულა. მოსახლეობა მინისტრს ეუბნება, რომ მინისტრი იყურება მრუდე სარკეში და რეალობისგან მოწყვეტილია. ბევრი რომ არ ვისაუბრო, ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვუსმინოთ ადგილობრივ მოსახლეობას. არქვას მაშინ იმ ჩვენმა მინისტრმა რა ქვია მაშინ? ეს თუ შეცდომა არის ან გასეირნება სხვა მხარეში, გვითხრას, რომ ესენი გაისეირნებენ ორი თვის განმავლობაში, აეკრიფავენ გუდანაბად და წავლენ. მაშინ ამის გარანტია მოგწეს იმ ზაქარიაშვილმა? ის ეტყობა მრუდე სარკეში იყურება, მრუდე სარკეში, და ვერ რეალობისგან ძალიან შორს არის მოწყვეტილია. ზაქარიაშვილი უნდა ჩამობზანდეს, ერთხელ მაინც უნდა ჩამოსულიყო. ყოველ შემთხვევაში მინისტრის თანამდებობა უკავია და ანალოგიური საკითხების გადაწყვეტა თავის კომპეტენციაში. და თვალებში უნდა შეხედოს თვითონ იმას, ვისაც არსებო საშუალება ეკარგება. ჰექტარნახევარი ჩემი მიწა დარჩა. აგერემ კაცმა სამოსახლო ადგილი ახსნა და კიდევ არ ვიცი, ყოველ დღიურად ეუბნებიან აქნობამდე, აქნობამდე და ალბათ ბოლომდე გავლობდი. როდემდე? რასაც ამბობენ, არაფერი არ საზღვრები არ გადმოდის უაკეთავ და მე მგონი მაგათ უფრო კარგად ცოდნია. მაგა ეგენი უფრო კარგად იცა. ჩვენ ვართ გიჟები, ვანგრენთ ამ სახლებს. არანორმალები ვართ ეს სამი ოჯახი და ვანგრენთ. უნდა მოვიდეს თავით მაინც გადახედო საქაურობას, შეიძლება მართლა ვატყუოთ, ხო შეიძლება გას. პარლამენტთან ვიღაცა უნდა წამოვიდეს, ერთ-ერთ ადამიანმა შეხედოს თავით მაინც დაინახოს გას. ალბათ თქვენიც არ აჯერებთ იმათ, რაღაცას კომენტარი გააკეთა, თქვენსაც არ დაინჯერებენ ის. ეს ფაქტი ხო უნდა ნახოს თავით მაინც? ერთ მაინც არ აინტერესებთ, ხო უნდა დაინტერესდეთ? ეკლესია არ, ეკლესია ჩვენს ქერაყობებად მეორე სიძახიდან სამება გვაქვს. სამება უკვე იმათ ქერაყობა ვარ, როგორც მითი მიეტებენ რუკიდან. და დიდი ტერიტორია არჩება იქით. სოფლის საერთოდ იქნება, რომ შემოუვა, რომ მე მგონი ერთი 400 ჰექტარზე მეტი იქნება. სამთავრო ოჯახ შემოგთავაზეს, გადმოდი ჩვენს კენავ. აგერ დაგუბარეს. და ჩვენი პოლიციაც იყო აქ ამაში, მაგლაპარაკს ესწრებოდა. სულ ყველაფერს ხელ შეგიწყობთო, ჩვენი მოქალაქეობა მიიღე და იცხოვრეთ ჩვენთან. უზრუნველყოფილები იქნებით ყველაფრით.
იმ მაშინა თუ დაიწყო დაანგრევა, არ გადმოვალო უთხარი, არც ერთი არ გადმოვალო იქით. Ну, я ведь всё райкрема болос, албат халхиц. Да, мне ясно гоня, ро бევრი შულსა წაიყვა საქედან წავა, რა რაღავნე გააკეთოს აქ. Ну, ხე ვოსოფეს გაუნახრდა ნაკვეთები. Да რითი აპირებენ ისინი ცხოვრებას თქვენ? არ ვიცი, გათავრები გასაწყვეტებს ჩვენ არ ვიცი რა და წყალი არ აქვს არაფერი, საწყვეტ წყალი სათავარ მოდის. იქით მოექცა ხომ წყალი? Ну, რომელი თავარი რო იყო და რამე იყოს, უიქით არის მოყოლი და სათავე იქიდან მოისოსებია. შეჩვეულები ვართ, ეგა დაპირებები ისე შეჩვეულები ვართ, და მე ტერიტორია ესე ვარ. გეტყვიან ერთსა და მეორეს მე არაკეთებენ ეგა. ამ დღეებში ახსოვთ, გავარ კვირეები, თვეები და სიოკე დავიწყებული ყველაფერი. ხახმა თავითაც თონა მიხედავს, აქ თავრობის იმედი კეთდებით აღარ არის. ჯერ დაიწყო ახლა თქვენი ხელის განგრეინები, რომ რაც აქვს აიგეთ, წაიგეთ. ექვსი მამული შუძი ყება იმ ამათ ამოსებს თქვენ მართლა ბირაღამგლები არიან წაცებელი ცხოველები რომ საქართველოსა წაცებელი ყველაფერს ხეივანი გვაქვს ისეთი ხეივანი რომ შეგეხედა სასიამოვნო იყო ის ხომ მოვკრიფეთ წამოვიგეთ და საცოდავად აკრია ისა ვაზები რა გავაკეთოთ ამის შემდეგ რა ვიცი ვაშლი ატანი რამდენი მიასები აგერა პამინდური 15 მიასებია დავთ ესე რა ვიცი აი ვაშლი კი ჩამოვკრიფეთ მაგრამ მაინც მოვჭერით რავი ატმები და ისინი რჩება რავი პამიდორიც ნაადრევად ჯერ არ დამწიფებულა და უკვე ვკრეფავთ და რა ვიცი ჩვენი ნტოები გამოდგენენი რა უნდა მიმოტონ მაგათ რუსებსა არა მოდენ ახალი იგინან დგებიან და სუნათებს გვიღებენ ახლა მაღლიდან თანაც იმას გვიგდებენ მასხარათ იცინოდნენ უწევანო რა ვიცი ფაქტი არ არის კაცო მა ჩვენი ნაკვეთები იყო ესენი ყოველთვის ჩვენ ვამუშავებთ მე კიდე ხელი ჩემ ხელი დვანგრებ ქალი ვარ ხაი ჩემ ხელი დვანგრებ ჩემ სახსა რითი უნდა ვიარსებ რითი ვაჭინო ჩემი მოხუცებული ისე დედამთინი მამამთინი ისე ორი ამოტყფი ისე მაზლი ისე ქმარი რითი ვაჭინო 4 შვილი ყავს სუმეტირება რომ ეს ბაღები იჩეხება და მაგათ ხეში ვარდება კი აგერა ეს ნაკვეთები ჩვენი ნაკვეთებია როგორ არა დავკარგეთ. ხო, სარგებლობდით 2008 წლის აქამდე ჩვენ მაგ ბაღებიდან. ჩვეულებდით, შევდიოდით, გავდიოდით, მოყვავდა მოსავალი და მიქონდა სახლში. და ეხლა რა მოხდა? ეხლა ჰა, ეხლა ხელიდან გვეცლება ყველაფერი დღეს და ამის წინ რა იყო, რა ვიცი ახლა. ხო, სარგებლობდით ჩვენი ბაღებიდან. აქამდე იყო, აქამდე ხო იყო ჩაღობილი, აგა გადაღობილი და ახლა წინ ეხლა დღეს არის საინტერესო სადამე ჩამო. ხო, ზეგ შეიძლება აქამდე გადმოვიდნენ. დიდი მადლობა ია, იმედი ვიქონიოთ, რომ ადრე თუ გვიან მდგომარეობა გამოსწორდება. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ სტუმრებთან ერთად დაბრუნდებით საოკუპაციო ხაზზე მიმდინარე მოვლენებს საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარესთან გიორგი ტუღუშთან ერთად შევაფასებთ. ასევე სტუდიაში ჩვენი სტუმარი უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია იქნება. დაგველოდეთ.